ჩვენ დღეს 7 საათზე შევიკრიფებით ტელეკარტული საზოგადოება შეიკრიბება საქართველოს პარლამენტის შენობის წინ და გაცილებით უფრო მრავალრიცხოვანი იქნება ეს შეკრება ვიდრე იყო დღეს, ამას სრულად დარწმუნებული ვარ. საღამოს 7 საათს გულისხმობს. საღამოს 7 საათს. 19 საათს გულისხმობს საღამოსას. ამ შეკრებაზე ქართულ ხალხს, ქართულ საზოგადოებას პოლიტიკური ოპოზიცია თელი პოლიტიკური ოპოზიცია შეესთავაზებს ერთიან წინადადებებსა და ასე ვთქვათ პროექტს ჩვენი გეგმების შესახებ ამ ანტისაოკუპაციო მოძრაობის აი სწორედ იქ გაისმება ამ გეგმების შესახებ, ვინაიდან პოლიტიკურ ოპოზიციაში არის ბევრი პარტია. ჯერ არ გსურთ გამხელა. გასაკვირველია, მიმდინარეობს კონსულტაციები ამ წუთშიც კი, აი ამ წუთებშიც კი იმის შესახებ, რომ პოლიტიკური ოპოზიციის პოზიცია იყოს კონსოლიდირებული, იყოს ერთიანი და არ იყოს დანაწევრებული და წინააღმდეგობებით ახსავსე. ჩვენ ამას გასაკვირველია მოახერხებთ, იმიტომ რომ დღეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი დგას ჩვენს წინაშე, ყოველგვარი პარტიული ინტერესების მიღმა არის ეს საკითხი და ეს საკითხები გასაკვირველია ეხება საქართველოს სუვერენიტეტს, მის სახელმწიფოებრიობას და მის სახელმწიფოებრივ და ეროვნულ თავმოყარეობას და ხისებას. ესეთი მოთხოვნები გაქვთ დღეს ულტიმატუმითაც მიმართეთ თავრობას და ვადაც მიეცით. ახლა რა მოთხოვნებია ზოგი? ის მოთხოვნები, რომლებიც დღეს გაისმა შეკრებაზე აბსოლუტურად რჩება ძალაში, ამ მოთხოვნებს ჩვენ გასაკვირველია არ მოხსნით და არ ხსნით იქამდე სანამ არ შესრულდება ეს მოთხოვნები, ვინაიდან მაგალითად ბატონი კობახიძე ხო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე როგორ შეიძლება იყოს პირი, რომელიც ვერ იცავს თავის საკუთარ სავარძელს, რომელიც საკუთარ სავარძელს უთმობს რუსეთის ემისარს, ვინმე გავრილოს და შემდეგ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იმის პარლამენტის თავმჯდომარეა და დაიცვას პარლამენტარიზმი, სახელმწიფოებრივი ინტერესი, დაიცვას სუვერენიტეტი, დაიცვას თავისუფლება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის და ეს კაცი თავის სავარძელს ვერ იცავს პირდაპირ მნიშვნელობით და საერთოდ რაზეა ლაპარაკი.